Ahali, ahali, mama. Minda ram, çeni pirvali politikuri ganzxdeba gavaketo. Mopikrobdi bevs da როდესაც მოდესაც გარდაცვლა პოლიტიკაში შემოსვლა, ფიქრობდი, რომ აი რატო ხო ისთვის და ვიფიქრე, რომ აი ვინ არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი პოლიტიკოსი და ჩემი აზრით ეს იყო დავით აღმაშენებელი და რაც გადავწყვიტე, რომ თუ შემოვიდოდი პოლიტიკაში, ანუ იმის ამბიციონ მქონდა, რომ დავით აღმაშენებელზე უკეთესი საქართველო შემეხა. დიახლე, გაერორებს რა. და როცა რა გაერორებს, იქიდან ჩნდება რაღაცა კიდე პროგრესი.